ნამატაშავთე ტრი პროექტის სახელწოდებით ჩემი საქორწინო კაბა სააგენტო ამსას მოდელმა ფოტოსესიაზე თამუნა ინგოროყვას ხუთი განსხვავებული კოსტიუმი მოერგო. კაბები, რომელიც დღეს კამერის ობიექტივში მოხდა, კონკრეტულ პატარძლებს ეკუთვნოდა, მათ შორის ერთ-ერთი თავად დიზაინერს ეცვა. ეს ბრძანება გადასაღებ მოედანზე რამდენჯერმე ისე გაისმა, რომ მთავარი გმირისთვის ერთხელაც არ უკითხავთ, ხართ თუ არა თანახმა. მთავარი ამ ქორწილშიც ორია: ავტორები, ერთი ფოტოების, მეორე კოლექციის. თამუნა ინგოროყვამ ამ კაბის ლამაზად ტარების აიდუმლო ყველაზე უკეთ იცის. ამ კოსტიუმს მისი დეფილე არასოდეს დაუსრულებია, რადგან ეს მისი საქორწინო კაბა. ეს ხშირად აღარ ხდება, რომ დეფილეს ასრულებს საქორწინო კაბა, მაგრამ რაღაცა კატეგორია დიზაინერების იყენებენ ამ ტრადიციას უფრო ოტკუჭურში. ალბათ ყველაზე სადღესასწაულო, ყველაზე ლამაზი კაბა შეიძლება ითქვას საქორწინო კაბა. ჟურნალ ამარტას ფოტოპროექტი შავთეთრია სახელად ჩემი საქორწინო კაბა. აწევა ჭირდება, უძნავს სიმაღლეს, ფუსლი არაფერ შუაში არ არის, აი პროსტა ისე რომ არ გამოჩნდეს. მოდი ეგ ჩემზე იყოს ფოტოშოპში. ფოტოშოპის ეფექტების გარდა იყო სხვაც. კოსტიუმის ჰაეროვნების ხაზგასმას ორი ბალიში შეეწირა. ფოტოპროექტის ხუთივე კაბა სააგენტო ამსას მოდელმა ნია გრძელიძემ მოირგო. მას საქორწინო მხოლოდ ფეხსაცმელის ძმა, ისიც ბავშვობაში და თანაც დედის. გადასაღებ მოედანზე კი საკუთარიც გახადეს და გრიპისგან მარტივად დაასხვიეს. გასპირალოთ მას, სხვაზე ბევრზე მინახია, მაგრამ რა ვიცი, ყველა ნერვიულობს ყოველთვის აი საქორწილო დღეს მან. ალბათ მე შეიძლება ასე მეგონა, რომ არ ვინერვიულებდი, რომ ჩამეცო, მაგრამ ეხლა რახან ჩავიცვი. ალბათ როცა გავთხოვდები მაშინ, როცა ჩავიცვა, უფრო არ ვინერვიულობ. გამოცდილება უკვე დღეს მივიღე. შავი სარეცელი პატარძლისთვის კონტრასტის შესაქმნელად გამოიყენეს. ამავე მიზნით ამოსვარეს ტალახში ტრადიციული საქორწინო სიწმინდეები. მოდელის იმიჯიც იმავე მოსაზრებით შეიქმნა. არის ცოტა სხვა შეხედულების, რაღაცა მოკლე სტრიჟკით და ჩემი აზრით აი ეს ემოცია გამოვიდა, რომ რატო ჩამაცვით ეს ჩემი საქორწილო კაბანი. გოგო არაფრის შუაში ამ შემთხვევაში და ეგ მინდოდა ზუსტად. გოგოც არ ამირჩევია ნაზი და რაღაცა ისეთი არ პირიქით. ყველა კაბა, რომელიც თბილისთან ახლოს არყის ხეების ხეივანში და ტრიალ მინდორზე გადაიღეს, კონკრეტული პატარძლების არის, დიდი და პატარა ქორწილებიდან. ხუთი ქალის ბედის წერამ, ხუთმა სხვადასხვა სილუეტმა ჟურნალში დიდი ხუთი პატარა გვერდი მოითხოვოს და რამდენიმე გადაფურცვლით აღწეროს ბედნიერების ხუთი ლოგიკური დასასრული საერთო სახელით: ჩემი საქორწინო კაბა. ასე იყო დღევანდელი დღე და კურიერი 9:00-ზე ჩვენ ხვალ ამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. ახლობლის.